შემდის ქუჩაზე უკვე ერთი კვირა რაც სამუშაოები მიმდინარეობს. სამუშაოების გამო ამ ეტაპზე შეზღუდულია მოძრაობა ქუჩის 10 კილომეტრიან მონაკვეთზე, რის გამოც პრობლემები მოსახლეობას და მძღოლებს უკვე შეექმნათ. მოხმარებელთა სიმცირეს უჩივენ აღმაშენებლის ქუჩაზე მდებარე სავაჭრო ობიექტების მფლობელებიც. დღეს ჩვენმა ჟურნალისტმა გაარკვია, რომ რეაბილიტაციის პროცესი თითქმის ერთ წელიწადს გაგრძელდება და მომავალი წლის ივნისში დასრულდება. ხოფის ბაზრობის მიმდებარე აღმაშენებლის ქუჩის დაახლოებით 1 კილომეტრიანი მონაკვეთის გადაკეტვამ მცხოვრებისა და მგზავრების უკმაყოფილება გამოიწვია. მიკროავტობუსის მცხოვრებს მოძრაობა ამჟამად რურუასა და ხახულის ქუჩებით უწევთ. გავლენა სახთან საწვავზე ყველაფერზე, ან დიდი მარშრუტი მიწევს არო. მე მაგალითად 45 კილომეტრიანი მარშრუტი მაქვს. ორთაბათ ვინა ყოველთვისაგან ჩამოვდივარ ხალხი და ზოგში უნდა ასე ვარტყანდი ზრუნს ყველა თავისაგან მიდიოდა და მოძრაობა არ არის. ფეხით მიწევს გავლა. რამოდენიმე მანძილზე ქუჩის გადაკეტვით შექმნილ პრობლემებზე საუბრობენ კომერციული ფარდის მესაკუთრეებიც. მოვაჭრეები ამბობენ, რომ მომხმარებელმა საგრძნობლად იკლო, რის გამოც შესაძლოა ცოტა ხანში მაღაზიების დახურვაც მოუხდეთ. გადავდივართ რურუას ქუჩაზე და იქიდან გადმოვდივართ, მე აი გადაადგილება არაფერი არ აშვილო, ხალხმა უნდა შემოვიდეს შვენსაც არ თვლი არაფრად. ხალხი თუ არ შემოვიდა და არ იქნა მუშაობას, რა აზრი აქვს? ბათუმის მერიაში ქუჩის გადაკეტვის მიზნად აღმაშენებლის ქუჩის რეაბილიტაციას ახალებენ. იმზერ ქავჟარაძე თქვენ ცხოვრობს რურუას ქუჩით მოძრაობა ევალებათ. აღმაშენებლის ქუჩა კი ეტაპობრივად ცალკეული მონაკვეთების მიხედვით გადაიკეტება. მიწისქვეშა კომუნიკაციების, ანიაღრიალხების, კანალიზაციის, წყლის, რავისი და სხვადასხვა კომუნიკაციების შეცვლა და ამის გამო მოხდა ხდება ეტაპობრივად აღმაშენებლის ქუჩის გადაკეტვა და მასზე მოძრაობის შეზღუდვა. ისთვისაც პირველი რიგში ბოდიში ხვდით ქალაქის მოსახლეობას ძრაობის მარშრუტი განესაზღვრათ მუნიციპალურ ავტობუსებსაც და ასევე სამარშრუტო ტაქსებისათვის, რომლებიც მოძრაობდნენ აღმაშენებლის ქუჩაზე. აღმაშენებლის ქუჩის ნაცვლად უნდა ემოძრაონ რურუას ქუჩის გავლით. აღმაშენებლის ქუჩის რეაბილიტაციის პროცესი 2014 წლის 30 ივნისამდე გაგრძელდება. პროგრამა ბორდიულების მოწყობას, გამწვანებას, წყლისა და კანალიზაციის სისტემის მოწესრიგებას ითვალისწინებს.